მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენი მყოფებით არხზე ბიტ დილერი და მე გახლავართ ვარ გიორგი. დღევანდელ ვიდეოში მე მინდა განვიხილო ის სიტუაცია, თუ რაც ხდება დღესდღეობით დედამიწაზე, იქიდან გამომდინარე, რომ კორონავირუსის მიერ ფაქტიურად დაჩქარებულ იქნა ფინანსური კრიზისის განვითარების ტემპები და ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმაზე, თუ რატომ ხდება ზოგადად ფინანსური კრიზისები, რით განსხვავდება ეს 2020 წლის კრიზისის ზოგადად სხვა დანარჩენი კრიზისებისგან და რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ პირადად ჩვეულებრივმა მოქალაქეებმა იმისათვის, რომ არათუ გადაურჩეთ ფინანსურ კრიზისში, არამედ მივაღწიოთ გარკვეულ ფინანსურ წარმატებას და შესაძლოა გამდიდრდეთ კიდევაც. პირველ რიგში, მეგობრებო, დავიწყებ იქიდან, რომ ხვალ არის 9 მაისი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული, როდესაც ჩვენმა წინაპრებმა დაამარცხეს ნაციზმი და ის მიზეზები, თუ რის გამოც მთლიანობაში ჩამოყალიბდა ნაცისტურ გერმანიაში ერთი რადიკალური შეხედულებები და რომელიც საბოლოო ჯამში გადაიზარდა მეორე მსოფლიო ომში, ამის ერთ-ერთი მიზეზი იყო ზუსტად 1929 წლის ფინანსური კრიზისი, რომელმაც ბევრად უფრო დაასუსტა გერმანიის ეკონომიკა, რომელიც ვალდებული იყო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ანტანტის წევრი ქვეყნებისთვის ეხადა ფარკი და მას არ ქონდა არანაირი უფლებები, ფაქტიურად არ ქონდა თავის საკუთარი არმიის პოლის უფლება, არ ქონდა იარაღის წარმოების უფლება და შემდგომ უკვე 1929 წელს უკვე ისეთი კრიზისი დაიწყო, რომ გერმანიაში მოხდა ჰიპერინფლაცია, ადამიანი, რომელიც სამსახურიდან ბრუნდებოდა, მისი ხელფასი უკვე აღარ იყო საკმარისი იმისთვის, რომ პური ეყიდა, ამიტომაც ფაქტიურად ძალიან კატასტროფული მდგომარეობა იყო და სწორედ ამ მომენტში ჰიტლერმა დრო იხელთა და გამოიყენა ეს ადამიანების ესეთი მდგომარეობა თავისოთ და განავითარა ნაცისტური შეხედულებები იმისათვის, რომ რამენაირად ამოსულიყვნენ ამ კრიზისი და კავშირი აქვს მთლიანობაში დღევანდელ სიტუაციასთან, თუნდაც 1929 წლის ფინანსურ კრიზისს. პირველ რიგში საკმაოდ გრანდიოზული მასშტაბები, იქიდან გამომდინარე, რომ 1929 წლის კრიზისი იყო დღევანდელ დღემდე ყველაზე დიდი ფინანსური კრიზისი და როგორც ახლა ექსპერტები მიიჩნევენ, სწორედ 2020 წლის კრიზისი ბევრად უფრო რთული და ბევრად უფრო მასშტაბური იქნება, ვიდრე ეს კრიზისი იყო 1929 წელს. მიზეზი კი, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, არის ის, რომ ეგრეთ წოდებული COVID-19 დათარეშობს დედამიწაზე, მთავრობები და ხალხი არიან დაშინებული. სოფლიოს მასშტაბით ყველა ქვეყნის მთავრობის მიერ მიღებული იქნა სპეციალური ეგრეთ წოდებული საკარანტინო ნორმები, რომლებმაც თავის მხრივ ცალკე ჩვენი უფლებები დაარღვია ფაქტიურად 100%-ით, თუმცა ამაზე შეგვიძლია სხვა ვიდეოში ვისაუბროთ უფრო დაწვრილებით. მოკლედ, აღმოჩნდა, რომ მთავრობები არც თუ ისე ძლევამოსილები არიან, მათ პრინციპში არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ, იმის გარდა, რომ ჩვენ გვირჩიონ სახში ვიჯდეთ. მაგრამ არის ერთი არსებითი განსხვავება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვცხოვრობთ განვითარებად ქვეყანაში, საქართველო არის განვითარებადი ქვეყანა, ხოლო ამერიკა და მაგალითად ევროპა წარმოადგენენ უმაღლესი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს. შესაბამისად, ამ ქვეყნებში მიღებული იქნა გადაწყვეტილება მთავრობების მიერ, რომ უმუშევრები მთელი ამ კარანტინის განმავლობაში მიიღებენ გარკვეულ კომპენსაციას და ამიტომაც იქ ხალხი მეტნაკლებად მშვიდად არის, თუმცა თუნდაც იგივე ამერიკაში მთავრობის მიერ გაცემული დახმარება $1200 თითო ადამიანზე ჩათვალეს თავად მოსახლეობამ, რომ არ არის საკმარისი და ისინი აქტიურად აწყობენ დღემდე საპროტესტო აქციებს ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და ითხოვენ, რომ სამსახურები იქნეს აღდგენილი. მოგეხსენებათ, ევროპაში უკვე ნაწილობრივ დაიწყო კარანტინული ნორმების მოხსნა და შესაბამისად თანდათანობით თავის სახეს იბრუნებს ნორმალური გარემო, ანუ ადამიანები იწყებენ ნელ-ნელა დაბრუნებას თავიანთ სამსახურებში. თუმცა, მეგობრებო, თუმცა არის ერთი დიდი ფაქტი აღსანიშნავი, ეს არის ის, რომ მას შემდეგ, რაც კარანტინული ნორმები სრულად იქნება მოხსნილი მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მაინც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, მინიმუმ ერთი წლის განმავლობაში, როგორც თავად ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა განაცხადეს, ისინი არ ელოდებიან ტურისტებს თავიანთ ქვეყანაში, იქიდან გამომდინარე, რომ ხალხი მსოფლიოს მასშტაბით არის შეშინებული და ნებისმიერ დროს, როდესაც კარანტინი მორჩება, ერთი ადამიანის დაინფიცირებაც კი ისევ გამოიწვევს ხალხში მასობრივ პანიკებს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქვეყნებს შორის მოძრაობა ძალიან შეიზღუდება, ტურიზმი ძალიან შეფერხდება, რაც თავის მხრივ გამოიწვევს ული ქვეყნების ეკონომიკის ვარდნას. მათ შორის ჩვენ ქვეყანასაც შეეხება იგივე სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენთან
ბიუჯეტის უმეტესი წილი შემოქონდათ ტურისტებს და რა თქმა უნდა ანალოგიური სიტუაცია ექნებათ ისეთ ქვეყნებს, როგორც არის იტალია, თუნდაც საფრანგეთი, ესპანეთი და ასე შემდეგ, რომლებიც უფრო ტურისტებზე არიან ორიენტირებული. ამის გარდა, რა თქმა უნდა, მრეწველობის პრობლემებიც იქნება იქიდან გამომდინარე, რომ ავიაგადაზიდვები შეჩერებული არის ჯერჯერობით. კომპანიებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ მოიმარაგონ ესა თუ ის მასალა თავიანთი საწარმოებისთვის. და კონკრეტულად ეს შეზღუდვები ძალიან დიდ ეფექტს გამოიჩენს მთლიანობაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვეულებრივ მუშა ადამიანს არ ექნება უკვე იმდენი ფული, რომ დახარჯოს იგი თუნდაც ახალ მოდელებ iPhone-ებზე, იაროს კინოთეატრებში ყოველ მეორე მესამე დღეს, იაროს რესტორნებში, მითუმეტეს რომ ადამიანებს გაუჩნდებათ უკვე შიში და დისტანციის გრძნობა, ამიტომაც უფრო ნაკლებად ივლიან ეს ადგილებში. ფაქტურად ეს ყველა ბიზნესი ძალიან დიდ წილად დაზარალდება, შეიძლება მათი საკმაოდ დიდი ნაწილი განადგურდეს კიდევაც. მაგალითად, ავიაფრენები, რომელიც საკმაოდ კარგი მომგებიანი ბიზნესი იყო და ადამიანები იყენებდნენ ერთი ქვეყნიდან მეორეში მარტივად მოხვედრისათვის, ეხლა უკვე შესაძლოა ფაქტიურად გადაშენდეს ეს ბიზნესი, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანებს უკვე ძალიან ეშინიათ მოგზაურობა ჯერ ერთი სხვა ქვეყნებში, მეორეც ერთი თვითფრენავში სხვა ადამიანებთან ერთად დაჯდომა. და მითუმეტეს, ეხლა გვესმის ესეთი რეკომენდაციები ევროკავშირის ქვეყნებისგან და თავად ამერიკისგანაც, რომ თავი უნდა შეიკავონ მოქალაქეებმა ამ ქვეყნებში, სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობისგან. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ ძალიან ბევრი ინვესტორი, მათ შორის ვორენ ბაფეტიც, ყიდის ავიაკომპანიის აქციებს და ძალიან ბევრი ექსპერტი თვლის, რომ ავიაკომპანიებს ძალიან დიდი პრობლემები ელით და შესაძლოა ისინი მთლიანად გადაშენდნენ როგორც ბიზნესი და ალბათ სავარაუდოდ მათ შეცვლის რაიმე სხვა უფრო გამარტივებული, რაიმე სხვა მეთოდი ტრანსპორტირების. თავის მხრივ ეს ყველაფერი გამოიწვევს ტურიზმის დეგრადაციას თანდათანობით ტურისტულ ქვეყნებში. მოგეხსენებათ, დედამიწაზე ტურიზმი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ბიზნესის სფერო იყო და რჩება დღემდეც, თუმცა როგორც ხედავთ, ნელ-ნელა ეს სფერო ძალიან ძალიან სუსტდება ზუსტად ამ ვირუსული პანდემიის გამო. როგორც მოგახსენეთ, უკვე შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც დამოკიდებული იყვნენ ტურიზმზე, ეს არის პირველ რიგში სასტუმროების ქსელები, თქმა უნდა სპეციალური ტურისტული ბარ, რესტორნები და დასასვენებელი ზონები. მაგალითად, მაღალმთიან რეგიონებში ძალიან ბევრი ოჯახი ცხოვრობდა იმით, რომ აქ ირავდნენ თავიანთ ბინებს ტურისტებზე, თუმცა რა თქმა უნდა, ესეთი შესაძლებლობა უკვე ნაკლებად იქნება. ეს ვირუსული პანდემია ძალიან ცვლის ადამიანთა ცხოვრების წესს, ანუ იმის თქმა მინდა, რომ ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვლება, ადამიანები პრინციპში მუდმივად იქნებიან დისტანციაზე ერთმანეთისგან, ექნებათ გარკვეული შიში და შემთხვევაშიც კი, როდესაც პრინციპში ვირუსი აღარ იქნება, ესეთი მიდგომა შენარჩუნებული იქნება სავარაუდოდ ადამიანების საკმაოდ დიდი ნაწილის მიერ. ხოლო რაც შეეხება თავად ისევ და ისევ ეკონომიკას, ანუ დავიწყოთ იქიდან, რომ ეკონომიკის მამოძრავებელ ძალას წარმოადგენს მუშათა კლასი და ეს მუშათა კლასი ჯერჯერობით ზის სახლებში მთელ მსოფლიოს მასშტაბით, თუმცა ნელ-ნელა, როგორც ვახსენეთ, უკვე გამოდიან სამსახურებში, მაგრამ ამ ყველაფერს ექნება შედარებით მოგვიანებით თავისი ეფექტი, როგორც გითხარით, სასტუმროების ბიზნეს და ტურიზმს, ავიაკომპანიებს ექნებათ ძალიან დიდი პრობლემები. შესაძლოა გარკვეულწილად იმპორტს და ექსპორტსაც ქონდეს გარკვეული შეზღუდვები, რაც თავის ეფექტს იქონიებს ამ ყველაფერზე და მთლიანობაში გაიზარდება ფასები, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყნებს შორის გართულდება სხვადასხვა პროდუქტების მიმოქცევა, რაც გამოიწვევს უკვე არსებული პროდუქციის გაძვირებას. ქვეყნები ცდილობენ ფულის ბეჭდვით, ანუ ინფლაციის გაზრდით, რამენაირად ეკონომიკა გამოაცოცხლონ, როგორც მაგალითად ვნახეთ ამერიკის და ევროპის შემთხვევაში. ამერიკას უკვე აქვს დღევანდელ მომენტამდე დაბეჭდილი დაახლოებით 9 ტრილიონი დოლარი, რომელიც გამოყენებული იქნა იმისათვის, რომ ამერიკის სავაჭრო ფონდები გადაერჩინა და გამოისყიდა ფაქტიურად 500 მილიარდი დოლარის კორპორატიული ობლიგაციები, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰაერზე ნაბეჭდი ფული შეიძინა ამერიკული ბიზნესის საკმაოდ დიდი ნაწილი. და ჩვენ ამ ყველაფერს თანდათანობით ვიხილავთ. დაახლოებით შემოდგომისთვის უკვე ნათლად გამოჩნდება, თუ რა ზიანი მიეყენა მსოფლიო ეკონომიკას და ამ პერიოდში უკვე სავარაუდოდ ეკონომიკური კრიზისი გადავა ყველაზე აქტიურ ფაზაში. რა უნდა ვქნათ ამ პერიოდში, როდესაც უკვე დაწყებული არის კრიზისი, თუმცა ჯერ ისე აქტიურად არ მიმდინარეობს, მაგალითად ამ წუთებში. არსებობს რამოდენიმე მეთოდი, როგორ შეგვიძლია დავიცვათ ჩვენ თავები თუნდაც ჰიპერინფლაციისგან და დევალვაციისგან. პირველ რიგში ამისათვის არსებობს ძალიან კარგი ინსტრუმენტები: ოქრო.
ერცხლი და ძვირფასი მეტალები არის საუკეთესო გზა იმისათვის, რომ დავიცვათ საკუთარი ფული დევალვაციისგან და გაუფასურებისგან. მოკლედ, ამ კრიზისმა რაც აჩვენა ყველაზე თვალნათლივ, ეს არის უძველესი დებულება იმის შესახებ, რომ ოქრო, ვერცხლი და ძვირფასი ლითონები წარმოადგენენ რეალურად ფულის შემნახველ ინსტრუმენტებს, ანუ ფასეულობის შესანახ ინსტრუმენტებს. როდესაც დაიწყო ფინანსური კრიზისი და საფონდო ინდექსების ვარდნამ შეადგინა დაახლოებით 25%, ამ პერიოდში ოქრო და ვერცხლი მეტნაკლებად დაეცა, თუმცა საკმაოდ მალე დაკორექტირდა და ამის შემდეგ ოქროს ფასმა საკმაოდ კარგ მაჩვენებლებს მიაღწია და თუკი მისი ფასი შეადგენდა დაცემის მომენტამდე $1,650, დაცემის შემდეგ დააკორექტირა თავის ფასი და $1,700 გაიზარდა. შეგახსენებთ, რომ დაცემის მომენტში მის ფასი $1,400 ჩამოვიდა. მოკლედ, თუ გაქვთ მათ შეძენის საშუალება ფიზიკურად, ყოველთვის იქონიეთ რეალური ფიზიკური ოქრო, ვერცხლი ან სხვა ძვირფასი ლითონები, ეს დაიცავს თქვენს აქტივებს, თქვენს ფულს გაუფასურებისგან. თუმცა, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო მთელი თქვენი არსებული ფული გადაიყვანთ ოქროსა და ვერცხლში, რა თქმა უნდა, უნდა დაიტოვოთ დაახლოებით 65% ხელმისაწვდომ ქეშში. მე გირჩევდით, რომ ქეში გქონდეთ განაწილებული როგორც დოლარზე, ისე თქვენს ნაციონალურ ვალუტაზე. შეგიძლიათ სხვა ვალუტებშიც განაწილოთ, მაგალითად ევროში, თუმცა პრინციპში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შეინახეთ საკმაოდ დიდი ნაწილი სარეზერვო ვალუტაში, ანუ დოლარში ან ევროში, და ნაწილი შეინახეთ ლარში. ამის გარდა ასევე გაითვალისწინეთ ის გარემოება, რომ თუკი თქვენ ცურთ გამდიდრდეთ კრიზისის სიტუაციაში და არა მხოლოდ შეინახჩუნთ თქვენი ფული, ამისათვის უკვე მოგიწევთ ცოტა დაელოდოთ კრიზისის გაღრმავების პროცესს. და როდესაც იგი ძალიან აქტიურ მწოვე ფაზაში გადავა, ეს კი როგორც გითხარით მოხდება დაახლოებით შემოდგომისკენ, ამ პერიოდისთვის უკვე შეგიძლიათ თანდათანობით დაიწყოთ საფონდო აქციების და სხვა ინსტრუმენტების ნაწილ-ნაწილს შესყიდვა პატარ-პატარა პორციებად და ყველაზე იდეალურ ვარიანტში თქვენ შეგიძლიათ ძალიან სწრაფად გამდიდრდეთ იმ შემთხვევაში, თუკი იპოვით ბანკროტობის პირას მყოფ რომელიმე კომპანიას და მოახერხებთ მის ძალიან ძალიან დაბალ ფასში ყიდვას. ესეთი სიტუაციები არაერთი იქნება იმ მომენტში, როდესაც ფინანსური კრიზისი გადაონ წვავე ფაზაში. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრ საწარმოს და ძალიან ბევრ ბიზნეს არ ექნება საშუალება, რომ გადაიხადოს ვალდებულებები, მეორეს მხრივ გადაუხადოს თავის თანამშრომლებს. თქვენ შეგიძლიათ ამ მომენტში შეიძინოთ უკვე ჩამოყალიბებული მუშა ბიზნესი ძალიან დაბალ ფასში. რაც შეეხება თავად უკვე ამ ფინანსურ კრიზისს, რომელიც იქნება ძალიან მასშტაბური, ძნელი სათქმელი არის რეალურად როდის დამთავრდება იგი. იქიდან გამომდინარე, 2008 წლის კრიზისის შედეგებს ჩვენ დღემდე ვხედავთ, ამიტომაც საკმაოდ დიდი ალბათობით 2020 წლის კრიზისი საკმაოდ უფრო მასშტაბური იქნება და ამ კრიზისის შედეგებს კიდევ მრავალი 10 წლეული იხილავენ ჩვენი შთამომავლები. ამიტომაც, მეგობრებო, მე ისევ და ისევ გირჩევთ, რომ იყოთ მომზადებული კრიზისისათვის, იქონიოთ რეალური ქეში, იქონიოთ ასევე ოქრო და ვერცხლი, გეგმაში იქონიოთ რაიმე ბიზნესის შეძენა. თუკი თქვენ ამ ყველაფერს მოახერხებთ, საკმაოდ დიდი ალბათობით მიაღწევთ ფინანსურ წარმატებას, რასაც მე აუცილებლად გისურვებ. მე კი ამით დავამთავრებ. თუკი ვიდეო იყო თქვენთვის სასარგებლო, აუცილებლად მოიწონეთ იგი, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს და რა თქმა უნდა შევხვდებით სულ მალე.